Meor zvet skolia, dizaineri, davibade sakartveloshi, tbilishi, ulamazes kveqanashi. Საათების საერთოდ იყო ჩემი ბავშვობის გატაცება, ყოველთვის განსაკუთრებული სიყვარული მქონდა საათების მიმართ, ესეთი ქვეცნობიერი და უკვე ზრდასრულ ასაკში გადავწყვიტე, რომ საათების წარმოება უნდა დამეწყო. წავედი შვეიცარიაში, მოვინახული სხვადასხვა კომპანია, ვისაც შეეძლო ჩემი საათების წარმოება და მათთან ხელშეკრულება დავდი და 2011 წელს სამყაროს მოევლინა ჩემი პირველი საათი, წარმოებული შვეიცარიაში. Ძირითადი ინსპირაციის წყარო არის ავიაცია, სარბულო მანქანები, სამხედრო ტექნიკა და ასე შემდეგ. დიზაინი ყოველთვის იქნება საქართველოში. შემდეგ ნახაზები იგზავნება შვეიცარიაში და შვეიცარლებს პროექტი მოყავთ სრულყოფაში. Компания армиздев трендებს იქნება ის საათები, რომლებიც ჩემში იწვევენ ემოციებს. ამიტომ ყოველი საათი ჩემი ემოციის მატარებელია. ყველაზე დიდი ყურადღება ექცევა დიზაინს და ხარისხს, ეგ არის ჩვენთვის მთავარი. Და ამასთან ერთად ემატება ის, რომ ფასი უნდა იყოს მისაღები ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის. მათთვის ვისაც არ შეუძლია შეიძინოს იძვირადღირებული მანქანა თუ ფრენავი, უნდა მიეცეს იმის საშუალება, რომ მან შეიძინოს ამ თვითმფრინავის ან ამ მანქანის ნაწილი, რომელიც შეუძლია ხელზე ატაროს ყოველდღე. Thank you.